მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ აგარ პროს. ჩემი წინა ვიდეო იყო სლიზერიოს მაგვარ თამაშზე, მოკლედ რაღაც ვარ მოხსიო თუ რაღაცა. მე უკვე მეგობრებო დაწყების თანავე ვარ, როგორც ხედავთ, ეს რა ვქენი. მეშვიდე ადგილზე, რაც მგონი კარგი შედეგია. კი, ნამდვილად კარგი შედეგია. წინასწარ უნდა გითხრათ, რომ ეს ვიდეო გამოვა პატარა ვიდეო, რადგან ხო, გამოვა პატარა ვიდეო, იმიტომ რომ მოკლედ სადღაც ბეჭქარება. ამიტომ მინდოდა რომ პატარა ვიდეო მაინც მომესწრო, პატარა ვიდეოს გადაღება მაინც მომესწრო. და მოვასწრებ კიდეც, მოკლედ, ანუ მე უნდა გასწავლოთ თქვენ. აგარიოშიც გამოგადგებათ, გოტაიოშიც და რა თქმა უნდა აგარ პროშიც გამოგადგებათ ეს ხერხი. ანუ თქვენ რაც შეიძლება პატარა დაწილება დაიყავით და ყველა პატარა თქვენი ყველა პატარა ბურთლო შეჭავს უფრო პატარა ბურთულებს. და როდესაც შეჭავს ყველა, აი უყურეთ, ყველა ჭამს და ყველა იზრდება, მერე უფრო სწრაფად მოიმატებთ და ეს ოღონდ ისეთ ადგილზე უნდა გააკეთოთ ეს, სადაც ესე რომ ვთქვათ, კაცი შვილი არ არის, აი მაგალითად ისეთ ადგილზე. რომ ნუ რა თქმა უნდა თქვენზე პატარა თუ არის შეიძლება, მაგრამ მაინც. თან მე მეგობრებო მირჩევნია აგარ იოსაც და გოტა იოსაც, რა ქვია ამას ხო, ნუ ეს თამაში. იმიტომ რომ აქ შეგვიძლია სხვადასხვა სკინების არჩევა. შეგვიძლია ასევე გოტაიოშიც, მაგრამ ნუ ეს მირჩევნია მაინც, იმიტომ რომ აქ უფრო ადვილად ვერთდებით. მოკლედ აი ეს კაცი მჭირდება. ეს კაცი რო შევჭამო, უკვე მაგარი იქნება. მოდი, ეს პატარა ბურთულა შემიჭამე, პატარა კაცო. ვაიმე ერთდება. ეს იქნება ალბათ მეოთხე ადგილზე, მგონი ალბათ. გაიყო ჩემი გულისთვის, ნახე რა მასტია. ნუ ბოლომდე მაინც ვერ შევჭამ და მეათე ადგილზე მაინც ვართ. მოკლედ ნუ ბოლომდე არ გვაგვიმეტა, რაც კარგია მგონი. მოკლედ ისე ბოლომდე გავიღოთ, რამდენიც იქნება. ესეც ასე. ეხლა ვჭამოთ და ვჭამოთ. პატარა ბურთულები. ნუ ძალიან ადვილად ვერთდებით მეგობრებო. მგონი, ნუ ვაიმე, ეს რა ვქენი, არ ვიცოდი მანდ თუ. ო, ეხლა გასკდები. რატო არ გასკდა? მოკლედ მეგობრებო, ერთი ხელის გადავიღოთ, მგონი კარგი იქნება. ესეც ასე და დავიწყოთ ერთი ხელის თამაშიც. თამაში. ჯანდაბა, აი ეს გამოვდოთ ეხლა. ჯანდაბა რა შვება, აი ძლივს შევიდა. და მოკლედ მე სიმაწერია. არ უშავს. კარგით, მოკლედ აქ ძალიან ცოტა ადამიანი თამაშობს, ამიტომ ძალიან ადვილია ტოპ 10-ში შესვლა. ალბათ მიხვდით, აი ხა უკვე მალე ტოპ 10-ში ვიქნებით ამ ვერწმუნეთ. ეხლა ვიქნები ერთი მე-15 ადგილზე, მე-20 ადგილზე, ესე. აი უყურეთ, ეხლა ძალიან მალე შევა ტოპ 10-ში. ალბათ, ხო, ალბათ. ნუ ზუსტად არ ვიცი მალე შევალ თუ არა, მაგრამ დიდი იმედი მაქვს რომ მალე შევალ ტოპ 10-ში. ჯერჯერობით არ ვარ ტოპ 10-ში, ნუ 10-ზე რო ავალთ ერთი ვიქნებით ალბათ, მგონი. არ ვარ დარწმუნებული. ნუ 1000-ს გადავცდით უკვე, ერთი 2000-ზე 100%-იანი ვიქნებით, ერთი მე-10 მე-9 ადგილზე. ნუ ესე ყველა ჭამს, რაც კარგია, ვერთდებით, ისევ გავიღოთ. ო, მე-10 ადგილზე ვართ მეგობრებო, როგორც ხედავთ, როგორც მე-8 ადგილი. კარგია მე-8 ადგილი. საუკეთესოა მე-8 ადგილი. ნუ მე-7-ზე ჯერჯერობით ვერ ავდივართ მეგობრებო, მაგრამ დიდი იმედი, ვაიმე. ვერთდები, კაია. ო, ცოტა ბურთულა შევჭამე მეგობრებო. ნუ რაც მთავარია მე არაფერი არ დამაკლდა, მაგრამ დამაკლდება. ვაიმე. ეს თუ შეერთდა. სულ უნდა გავიქცე. ცოტა გადავრჩით, ცოტა ბურთულები მეგობრებო ნამდვილად გადავარჩინეთ. რაც კაი, კარგია. ჯერჯერობით კარგად, ნუ ნამდვილად არ მივდივართ, მაგრამ 4 გოლდი გვაქვს. ნუ 4 გოლდზე ვართ რა, ესე რო ვთქვათ. ჯანდაბა, მე პატარა ბურთულებიც არ შემიჯამოთ, რა გთხოვთ. სულ მცირე დავრჩით, ძალიან პატარა ვართ, ნუ ტოპაჩი რა თქმა უნდა ვეღარ შევალთ. მოკლედ მეგობრებო, მოდით ახლა ძალით დავიფრიდოთ თავი, არა. ჯანდაბა. ნუ პატარა ბურთულა მაინც გადავირჩინე, რაც კარგია, მოკლედ ბოლომდე ვერ შეგჭამა. მოდით ახლა ეს სასაცილო ხელი იყოს რაღაც, ნუ სასაცილოდ მოვიკლე თავი. ვიც სასაცილოდ არა, მაგრამ ნუ აი ეს. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩემი დღევანდელი ვიდეო. თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიკეთ და დააკომენტარეთ და აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი. კარგად.